Rundebit realur sirtseshi ukve randomime tselia Batums feghurtis moedani ar aks. Svastan akhlos debare stadioni romelis 1935 tsels gaixsna 2002 tsels jer scenat gadaiktsa mogvianebit 2006-shi ki gaiqida. Dges is saertod agar arsebobs. Sakitqi dgises rikshi tslebiat gas, tumsa moednis mshenobloba dgemde ar daqebula. Temaze chveni reporteri Irina Tsutsunava mushaobda. Stumreps წარმოგიდგენთ ბათუმის დინამოს დირექტორი ოთარ ფედიჩკინი და შპს სტადიონის დირექტორი სულხან ხალვაში. ოთარ მოგესალმებით. მოგესალმებით. ორივეს მოგესალმებით ოთარ თქვენთან ბათუმიდან. თქვენთან მექნება უბრალოდ პირველი შეკითხვა. უპირველესად სტადიონის მნიშვნელობაზე რომ ვილაპარაკოთ ბათუმის დინამოსთვის და ვიდრე სტადიონი არ არსებობს სად ვარჯიშობს გუნდი რას იყენებს აი მისო დრო ფორმაში იყოს. მოგესალმებით ფეხბურთის ქალაქიდან, რაც განსაკუთრებით უყვარს ფეხბურთი ხალხს. თქვენ დაინახავით რამოდენიმე დღის უკვე რა ზეიმი იყო ბათუმში, ბათუმის ლოკომოტივის თამაშის დროს, ანუ 10 წლის შემდეგ ბათუმის დინამო დაბრუნდა თავის ქალაქში, უმაღლეს ლიგაში და ეს იყო სახალხო ზეიმი, რაც აღდგა ბათუმის ფეხბურთის ხვივ. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როცა სტადიონი აქვს და თავის ქალაქში თამაშობს გუნდი. ოთარ, დღეისთვის რას იყენებს დინამო ბათუმის დინამო სავარჯიშოდ? ან რასაც ყოველდღიური დამხაცველი გზა ქონდა ბათუმის დინამოს, ის ქობულეთში ვარჯიშობდა ჩელიარინაზე და დღეს ის უკვე რაგბის მოედანზე ვარჯიშობს თავის ქალაქში. ეს ძალიან დიდი შვებარი გუნდისთვის და ფეხბურთელებისთვის. და თამაშიც, რომელიც ცოტა ხნის წინ იყო, ასევე რაგბის სტადიონზე შედგა იმ მიზეზის გამო, რომ ფეხბურთ სტადიონი უბრალოდ არ არსებობს ხო ქალაქში? კი, ანუ ფეხბურთის მოედანი არ არის დღეს მოიხსენებად რამოდენიმე სტადიონი კი არა, რამოდენიმე სტადიონი დაგვინგრიეს ფეხბურთს და ქალაქს და ეს იყო ძალიან, ესე იგი, ძალიან დიდი ცოდვა ჩაიდანა იმ ხალხმა, ვინც ეს გააკეთა რა და მოკლე კატასტროფულ დღეში იყო ფეხბურთი 10 წლის განმავლობაში. ქართული ფეხბურთი, ქართული ფეხბურთს ჩამორჩებოდა 10 წლით ბათუმში ფეხბურთი. დღეს უკვე ეს ნულიდან დაიწყო ბათუმის დინამო შენობა და რა ვიცი, უკვე გიხედავთ რა შედეგებს ახდენს ბათუმის დინამო დღეს. გასაგებია, ეს იყო ბათუმის დინამოს დირექტორი ოთარ ფედიჩკინი. უღმესი მადლობა. სულხან, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. ვიცით, რომ ბიუჯეტში უკვე 2 წელია, ხო, გამოყოფილია სტადიონის მშენებლობისთვის თანხა. რა არის მიზეზი, რომ ამ დროის განმავლობაში ვერ მოხერხდა სტადიონის აშენება? სტადიონის მშენებლობა მინდა ვითხოვთ, რომ მალე დაიწყება. როგორც მოგეხსენებათ, პროექტი უკვე შეძენილი არის. პროექტის ავტორია თურქული კომპანია ბაჰადურკულ არქიტექტი არის ესეთი კომპანია. ჩვენ მაშინდელად შევიძინეთ პროექტი. პროექტმა გაიარა ექსპერტიზა სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში და ექსპერტიზამ აჩვენა დამატებით აეროდინამიკური და გეოფიზიკური კვლევების საჭიროება. ანუ ეს უფრო გადაზღვევის მომენტია, რომ საუბარია 20000 მაყურებლიან სტადიონზე, ამიტომ უნდა იყოს პროექტი მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, უსაფრთხო და დაცული. უსაფრთხო, დაცული. ამიტომ ჩვენ შევუკვეთეთ ამ დასკვნის საფუძველზე იუეს სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს ზემოთ აღნიშნული გეოფიზიკური და აეროდინამიკური კვლევები და ამ კვლევების შესაბამისად, თუ კი საჭიროება დარჩება, პროექტის ადაპტაცია. სწორედ ამ ეტაპზე ვართ ახლა და როგორც კი ჩვენი პარტნიორი ამ შემთხვევაში სამხარაულის ეროვნული ნისპედიზის ბიურო მორჩება აღნიშნულ პროცესს, ჩვენ უკვე გვქნება საშუალება დაუყოვნებლივ გავიტანოთ ტენდერზე ეს პროექტი და შესაბამისად დაიწყოთ შენობა. რა პერიოდი ჭირდება ჩვეულებრივ ექსპერტიზის დასკვნას? რა პერიოდი დასჭირდა ვთქვათ ამ მეორე პროექტს, ვიდრე ვთქვათ წინა პროექტზე 2 წლის წინანდელ კონკურსზე კითხავდეთ მანამდე? დაახლოებით რა დრო სჭირდება ექსპერტიზის ბიუროს აი მისო დრო აი საჭირო კვლევები დადოს, რამდენად უსაფრთხო იქნება სტადიონი და ასე შემდეგ? პრინციპში, როგორც მოგახსენეთ, სამხარაულის ეროვნული ექსპერტიზის ეროვნული ბიურო მაქსიმალურ რესურსები აქვს ჩართული და ცდილობს რაც შეიძლება მალე მოგვცეს ჩვენ მზა სახით ადაპტირებული პროექტი, რათა
მაქსიმალურად მალე დროში, მოკლე დროში შეძლო ჩვენ შენელობის დაწყება. სულხან, რა იყო მიზეზი, რის გამოც ორი წლის წინ ჩაიშალა ხო კონკურსი? ორი წლის წინ მე ვერ მოგახსენ, ვერ გეტყვით მაგაზე ვერაფერს, იმიტომ რომ უბრალოდ ორი წლის წინ რა ხდებოდა ამ შემთხვევაში არ ვიყავი ამ სფეროში ჩართული. კარგი, ვადებზე რომ ვილაპარაკოთ, დაახლოებით რა პერიოდი დასჭირდება მშენებლობას, რა შეგვიძლია ვთქვა, როდის ექნება ბათუმის ახალი სტადიონი? გეოგრაფიკი პროექტი შენებლობის დაწყებიდან 28 თვე დაჭირდება სტადიონის მშენებლობას. Ну, როცა შევიდეს ექსპლუატაციაში. თუ კითხავთ სამხარაულის ბიურო დადებს დასკვნას, რომ რაღაც ხარვეზები არსებობს, თქვათ ამ ხარვეზების გამოსწორებას რა დრო დასჭირდება, რა დროს წაიღებს ეს ყველაფერი, რომ თქვათ განახლებული ვერსია წარუდგინოთ ისე ბიუროს, რომ დამატებითი დასკვნები მე უკვე თავიდან გააკეთო. ანუ მე როგორც მოგახსენებთ, ახლა რა ეტაპზეც ვართ, ამის შემდეგ არანაირი სხვა ეტაპი აღარ იქნება. ეს არის ბოლო ადაპტაციის ეტაპი. როცა სამხრალ მოર્ჩება ამ პროცესს, პროექტ ჩვენ შეგვიძლია დაუყოვნებლივ გამოაცხოთ ტენდერი, შევარჩიოთ შენებელი კომპანია და დავიწყოთ შენებლობა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, ლაპარაკობდით ბათუმის საფეხბურთო სტადიონზე, შპს სტადიონის დირექტორი სულხან ხალვაში პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. დღევანდელი რეალური სივრცე ამით დასრულებულია. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ. ჩვენი გადაცემა ხვალ საღამოს 5-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ნახვამდის.